ტვინი საკუთარი თავის ჭამას იწყებს უძილობის 30 საათის შემდეგ. ძილის ნაკლებობა აიძულებს ასტროციტებს დაიწყონ სინაფსების ნაწილების, ნეირონებს შორის კავშირების დაშლა, როგორც გადაუდებელი გაწმენდის პროცესი. პირველი დღის შემდეგ ნეირონული კომუნიკაცია ნელდება, რეაქციის დრო მცირდება, კორტიზოლი იმატებს, ხოლო სისხლში შაქრის რეგულირება არასტაბილური ხდება. მეორე დღის შემდეგ ტვინი გაიძულებს ხანმოკლე მიკროძილებს, რადგან იმუნური სისტემა სუსტდება, ხოლო შიმშილის ჰორმონები, გრელინი და ლეპტინი ირღვევა. მესამე დღის შემდეგ ნეირონები არარეგულარულად მუშაობენ და კოორდინაცია იკლებს, რადგან ანთება ვრცელდება. 4-5 დღის შემდეგ ტვინში გროვდება ტოქსიკური ნარჩენები, როგორიცაა ბეტა-ამილოიდი. 1 კვირის შემდეგ კი სერიოზული ნევროლოგიური და ორგანული დისფუნქცია სულ უფრო მოსალოდნელი ხდება.